ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, ყველას გილოცავთ ამაღლების დღესასწაულს. დღესასწაულს, რომელმაც კიდევ ერთხელ შეგვახსენა ქრისტეს მორწმუნე ერს მაცხოვრის დიდების შესახებ და მისი სიტყვები, რომელიც წმინდა მოციქულმა ლუკამ გადმოგცა ჩვენ. დღეს წავიკითხეთ სამოციქულოდ, რომელშიც არის წმინდა მოციქული ლუკას მიერ დაწერილი და ასევე სახარება ლუკასაგან და რომელმაც მოგვითხრო ქრისტეს ამაღლების შესახებ და იმის შესახებ, თუ როგორ მაცხოვარი 40 დღის განმავლობაში ცათა სასუფეველის საიდუმლოებას აუწყებდა მოციქულებს და როდესაც მათ ჰკითხეს, რომ როდის იქნებიო, შენ როდით მოხვალო დიდებითო, მან უპასუხა, რომ არ არის თქვენთვის უწყებული ჟამნი და წელნი, რამე თუ ამას ყოველივეს განაგებს ღმერთი, მაგრამ მე მოვალ დიდებით, ისე როგორც ავმაღლდი, ანუ ყველასათვის სახილველად, როგორც მოხდა ქრისტეს ამაღლება, ისევე ყველასათვის სახილველი იქნება ქრისტეს მეორედ მოსვლა და დიდება მისი იქნება და არა მხოლოდ იერუსალიმში, ისრაელში და სამარიაში, არამედ ყოველსა ქვეყანასა ზედა. და მან აკურთხნა თავისი მოწაფენი და უთხრა მათ, რომ დალოდებოდნენ ნუგეშიდის მცემელს და დალოდებოდნენ სულიწმინდის გარდამოსვლას, რამე თუ იოანემ ნათელსცა წყლით, თქვენ ნათელს ცემდეთ, იქნებაო სული წმინდითო. და ეს სული წმინდა ძვირფასო ძმანო და დანო მოქმედებს ეკლესიაში 20 საუკუნეზე მეტია. ამ სული წმინდით მაცხოვარი მოუწოდებს და მიიზიდავს ყველა მორწმუნეთა. ზოგი ადამიანის სვამს კითხვას, რომ რატომ აგვიანებს ქრისტეს მოსვლა, ამდენი ცოდვა, ამდენი უსჯულოება, ბოროტება, განდგომა ღვთისისაგან ტრიალებს ამ წუთის სოფელში და რატომ აყოვნეს სუფალი. მაგრამ როდესაც ამ შეკითხვას სვამთ, ჩვენ გავიწყდება ქრისტეს აღთქმა, რომ ის მოუწოდებს ყოველთა მორწმუნეთა მთელს ქვეყნიერებაზე და მისთვის არ არის დღე პირველი და დღე უკანასკნელი. მისთვის ყოველივე არის აწყო. ის მოუწოდებს პირველი ჟამის მუშაკებს და მოუწოდებს მე-11 ჟამის მუშაკებსაც უკანასკნელი დროისა. და ეს უწყის ღმერთმა, თუ რომელი ადამიანი და როდის მოიქცევა, რომელი თაობისა იქნება, რომელი საუკუნისა, ის ეძებს ყველას, ვინც მზად არის, რომ ქრისტეს სიტყვა შეისმინოს და მიიღოს. და როდესაც ამოიწურება ეს ჟამი, რომ მიმღებლობისა და მიმღებელი არ იქნება ქრისტეს სიტყვისა არავინ, მაშინ უკვე ღმერთი განაგებს თავისი სიბრძნისაებ და მობრძანდება თავისი დიდებით, იმიტომ რომ წუთის სოფელი უკვე კარგავს თავისი არსებობის აზრს
რამე თუ მასში ამოიწურება სიყვარული, ამოიწურება ჭეშმარიტი ღვთის დიდება. აი ეს ჟამი კი როდის დადგება, იცის მხოლოდ ღმერთმა. ჩვენ მხოლოდ შეიძლება შევატყოთ ჟამის თვისებები, ადამიანების მდგომარეობა, შეიძლება რაღაც შეფასება მივცეთ, მაგრამ არც ერთმა ჩვენგანმა, არც წმინდანებმა და არც ანგელოზებმა არ იციან ღვთის საიდუმლოებანი, ღვთის დიდი განგებანი. ამას ყოველივეს ღმერთი აუწყებს ანგელოზებსაც და წინასწარმეტყველებსაც და ჟამი მეორედ მის მოსვლისა ესეც მის ნებაში და განგებაში არის. ჩვენ კი ვხარობთ წმინდა მოციქულებთან ერთად, რამე თუ ეს კი არ არის განშორება ქრისტესთან, წმინდა მოციქულებისათვის ჟამი ამაღლებისა, არამედ ეს არის მათთვის ჟამი გამტკიცების სარწმუნოებაში, ჟამი სიხარულის, რამე თუ გარდამოვალს სული წმინდა ღმერთი და ღვთის სიტყვას თელს წუთის სოფელში იქადაგებს წმინდა მოციქულების, წმინდანების და ეკლესიის მეშვეობითა და დახმარებით და ეს ქადაგება დღევანდელ დღესაც არის და სული წმინდის მადლით ვეზიარებით ჩვენ დღევანდელ ღამეს ქრისტეს სისხლსა და ხორცს და ეს ნიშნავს იმას, რომ უფალი იესო ქრისტე და მადლის სულისა წმინდისა არის ჩვენთან და ჩვენც ვხარობთ და ჩვენც მორწმუნეთა დასთან ერთად ზეციურ ქრისტეს სამყოფელთან ერთად ველოდებით ქრისტეს მეორედ მოსვლას, რათა ყველანი ერთად ვიყვეთ მარადიულ სიხარულში, ვაკურთხევდეთ და ვადიდებდეთ უფალს. აი ეს არის აზრი ჩვენი ცხოვრებისა, ძვირფასო ძმანო და დანო, რომ ამ მარადისობას არ დავაკლდეთ და ამისათვის უნდა გამოვიყენოთ ჩვენი მიწიერი ცხოვრების წლები. ღმერთმა დაგლოცოთ ძვირფასო ძმანო და დანო, ბადლი დღესასწაულისა შეგვეწიოს ყველას, განგვამტკიცოს სულიერად და აღამაღლოს ჩვენი გული და გონება ზეცისკენ, წმინდანებისაკენ და ქრისტესაკენ. ამინ. მრავალს დაესწარით. ჩვენთან არის ღმერთი.